რამოდენიმე საინტერესო ფაქტი თქვენს Honda-ზე. გვიწვია ჩვენი გამომწერი, კონკრეტულად Honda Insight-ი. ზუსტად 5 თვის წინ აქვს დარეგულირებული კლაპები, გავასწორეთ იდეალურად. ეს მანქანა მოვიდა პრობლემით ჩვენთან, რომ გაზი ჩააყენეს კიდევ უფრო მეტი ეკონომიურობისთვის და გამოვიდა ესეთი რაღაც, რომ გაზზე მოვიდა არ სწორდება და თურმე რატო არ სწორდება. რა თქმა უნდა, ჭირდება მაგას Honda მანიაკი. როდესაც ჩვენთან მოვიდნენ, ვნახეთ პრობლემა, აღმოჩნდა რომ წვის სისტემის გაწმენდა იყო საჭირო და რა თქმა უნდა, კლაპების რეგულირება. გავაკეთეთ რეგულირება გავაკეთეთ წვის სისტემის წმენდა და საერთო ჯამში მანქანა გამოსწორდა თავიდან ბოლომდე, არანაირი პრობლემა აღარ აქვს. მაგრამ სულ რაღაც 5 თვის შემდეგ დეკემბერში გავაკეთეთ და იანვარი, ფებრვარი, მარტი, აპრილი, მაისში გვეწვია და აქვს ისევ იგივე პრობლემა ზუსტად. როდესაც ვკითხეთ, რომ ანუ რა ხდებოდა, გითხრა რომ 80,000 მაქვს უკვე გატარებული და დამოგვიანდა კლაპების რეგულირება, რაზეც ჩვენ ძალიან გაგურებულები დავჭით. მაგრამ საქმე რაში არის, როდესაც გავხსენით ჩვენ და ვნახეთ უკვე რა მდგომარეობაში იყო კლაპები. ძალიან საინტერესო ვითარება დაგვხდა. როგორც აქამდე ქონდა მანქანას პრობლემა, რა პრობლემითაც მოვიდა, იმაზე უარესი პრობლემა არის კონკრეტულად ეხლა და მისი, ესე ვთქვათ, ზაზორები, კლაპის ზაზორები ფაქტობრივად არის ჩვენ დაყენებულზე 3-ჯერ შემცირებული. ანუ რაც არის ნორმა, იმაზე 3-ჯერ მოკლე არის. ძალიან საკვირველი არის განსაკუთრებით Honda Insight-ზე, ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს დაგროვებული, რაც შეეხება ახალი Insight-ებს და ფაქტობრივად არასდროს არ მიდის კლაპების რეგულირება პლუსში, არასდროს არ შორდება როკერი კლაპანს დიდი მანძილით, ყოველთვის მიდის შემცირებაში. რას გვაძლევს ეს? ეს გვაძლევს დაკარგული გაწევას, შემცირებულ კომპრესიას და რაც მთავარი არის, ძალიან გაზრდილ წვას. მეგობრებო, თუ გაქვთ მსგავსი პრობლემა, ფაქტი სახეზე არის, ჩვენი გაკეთებული მანქანა არის 80,000-ის წინ. მუშაობდა იდეალურად, ისევე ჩვენი გაკეთებული გავხსენეთ და აღმოჩნდა, რომ არის საშინლად არეული. აქედან გამომდინარე, თუ გაინტერესებთ Honda-ზე მსგავსი სერვისები, აუცილებლად უნდა გვეწვიოთ ჩვენ აღმაშენებლის 69 ნომერში, ჩვენი სარეკლამო ბანერი არის ესე ზუსტად. შეგიძლიათ მომწეროთ ან დამიკავშირდეთ, ჩემი ნომერი არის პროფილზე მითითებული და რა თქმა უნდა, გელოდებით ყველას გაშლილი ხელებით და თბილი გულით. დროებით.